მნიშვნელოვანი თემა უნდა განვიხილოთ დღეს, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვსწავლობთ სკოლაში, ჩვენი შვილები ყველანი ისწავლიან, სწავლობენ და განათლების სისტემის გამართულება ყველას გვჭირდება და ძალიან მიხარია რომ დღეს განვიხილავთ მნიშვნელოვან რამეს. მასწავლებელთა პროფესიული განვითარება, ახალი სქემა დასახა განათლების სამინისტრომ, რომლის მიხედვითაც პედაგოგები გარკვეული სისტემით შემოწმდებიან და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მათ მიეცემათ мотиваცია, და როგორც ამბობენ ფინანსურით, მათ შორის რომ გახდნენ უკეთესები საკუთარ პროფესიაში და უკეთესად ასწავლონ, გვასწავლონ და ასწავლონ ჩვენ შვილებს. კარგი, მასწავლებლების ხელფასი უნდა იყოს მაღალი. ნამდვილად. დააპატიჟეთ ჩვენი სტუმრები, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი ქალბატონი თამარ სანიკიძე და შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი მაია მიმინაშვილი ჩვენი კაცების სტუმრები. მოგძანდით, ხო? გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობით. მოკა. სულ იყო საუბარი იმაზე, რომ განათლების სისტემაში ეს არის ერთ-ერთი პრობლემა, რაც შეეხება მასწავლებელთა პროფესიულ გადამზადებას. სულ არის საუბრები იმასთან დაკავშირებით, რომ მასწავლებლები გარკვეულ სხვა გვერდითა, ასე ვთქვათ, ფინანსების მოძიების ხერხებს ეძებენ იმისათვის, რომ ამზადებენ და ასე შემდეგ. ქალბატონი თამარ, რას გულისხმობს ახალი სქემა, რომელმაც უნდა შეაფასოს და გადაამზადოს ჩვენი პედაგოგები? დიდი მადლობა, მოგესალმებით პირველ რიგში და მართლა ძალიან კარგია, რომ ეს თემა წამოწიეთ წინ, იმიტომ რომ ვფიქრობ სრულიად საზოგადოებას აინტერესებს რა ცვლილებები გვექნება ამ კუთხით. Ну, фикрю, რომ ის, რასაც ჩვენ თავაზობთ დღეს პედაგოგებს, არის ის ოპტიმალური სისტემა, რომლის ფარგლებში ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემის დარეგულირებას შევძლებთ. რაც თავარია, სქემა არის ორიენტირებული ხელშეწყობაზე პირველ რიგში, იმიტომ რომ არ არის ადეკვატური და ლოგიკური, როდესაც სთხოვ მასწავლებელს გარკვეული, ასე ვთქვათ, დავალებების შესრულებას, დამატებითი აქტივობების განხორციელებას და ამ დროს არ არის შესაბამისი ხელშეწყობა სახელმწიფოს მხრიდან. არა მხოლოდ დანაზღაურება, უნდა იყოს შეთავაზებული ის აქტივობები და იმ აქტივობებში ჩართულობა და ამ კუთხით მასწავლებლის მომზადება, ანუ საჭიროებაზე მორგებული სისტემის ჩამოყალიბება, რაც შემდგომში უკვე უზრუნველყოფს შესაბამის შედეგებს. რა თქმა უნდა, ფინანსური мотиваცია არის აქ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, მაგრამ არა ერთადერთი მნიშვნელოვანი. ზოგადად სქემის მონახაზი დიდი ხანია უკვე არსებობდა და ამაზე კომუნიკაცია ქონდა, მაგრამ ჩვენ არ შევთავაზეთ მასწავლებელს ეს მანამდე, სანამ არ ქონდა, ასე ვთქვათ, გარანტირებული ამ სქემის განხორციელებისათვის ფინანსური მხარდაჭერა. ერთობლივად საგამოცდო სისტემა, ვთქვათ, კონკრეტულ პროფესიებში უკვე არსებობდა, ხო? მასწავლებლები გამოცდებს აბარებდნენ ისე. რა თქმა უნდა, გამოცდებს აბარებდნენ, ტესტებს აბარებდნენ, მაგრამ კიდევ ერთხელ სისტემა, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ, ეს არ არის მხოლოდ გამოცდა, ეს არ არის მხოლოდ მასწავლებლის შეფასება, ეს არის თავიდან ბოლომდე პედაგოგიური საქმიანობის რეგულაცია და იწყება უმაღლესი განათლების კომპონენტიდან, თუ როგორი უნდა იყოს მასწავლებელი, როგორ უნდა მომზადდეს უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში მასწავლებელი, რომ თავიდანვე სისტემაში შემოვიდეს ისეთი კადრი, რომელსაც ჭირდება მხოლოდ და მხოლოდ პროფესიული განვითარება შემდგომში, იმიტომ რომ თქვენ და ყველამ ვიცით, რომ განათლების სისტემა არის მუდმივად ცვალებადი, განვითარებადი და ასე შემდეგ, და რა თქმა უნდა, ამას ჭირდება თანმიმდევრული ნაბიჯები. მაგრამ მასწავლებელმა სისტემაში შემოსვლის შემდეგ არ უნდა დახარჯოს დრო იმაზე და იმ კომპეტენციების დადასტურებაზე, რაც მანამდე აუცილებელი არ ქონდეს პედაგოგს, ამიტომ ის, რომ მასწავლებელი აწი სისტემაში შემოვა უკეთესად მომზადებული და შემოვა იქ, სადაც მას ელოდება უკეთესი ხელფასი, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. მე მაქვს ორი შეკითხვა. დავემატა ეხა თავში. ერთი არის ასაკი, თქვათ. მასწავლებლის ხო არ ეხა რაღაც რაღაც შეიძლება იყოს და მეორე ეს მარტო და ქალაქზეა თუ მთელ ქვეყანაში გადამზადებაზე არის დაბარი. მთელი ქვეყნის მასშტაბით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სისტემა მოიცავს მთლიანად საგანმანათლებლო სისტემას. რაც შეეხება ასაკს, ნამდვილად არის დღეს ასე თუ ისე პრობლემატური, რადგანაც საშუალო ასაკი პედაგოგის საკმაოდ მაღალია. სწორედ ამიტომაც, რომ მეტი ახალგაზრდა მოიწვიოს სისტემაში, სისტემა უნდა იყოს მომხიბლავი. ასევე უნდა იყოს მომხიბლავი უმაღლესი საგანმანათლებლო პროგრამა. და უნდა იყოს ისეთი ხანგრძლივობის, ისეთი ინტენსივობის, რომ
უღირდეს ადამიანს მოვიდეს და მიიღოს. რადგან მაღალი ზღარი ახსენეთ ამ ასაკის, როგორ ფიქრობთ, რამდენად არიან მზად, აი მაღალ ასაკში მყოფი პედაგოგები, აი ასეთი სიახლეებისთვის, ასეთი მონიტორინგისთვის, გადამზადებისთვის, თქვათ, გაუჩნდებათ ალბათ მათ კითხვა, რა ხო თქვენ საუბრობთ, რომ ახალგაზრდების მოზიდვა პედაგოგების მეტად უნდა მოხდეს, რომ ხوار მოხდება რაღაც ასაკობრივი ზღარის დაწევა პედაგოგების და შესაბამისად სამსახურის დაკარგვა. მე ვფიქრობ, მე იქიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, რომ გქონდა უკვე ძალიან, ასე ვთქვათ, ბევრ მასწავლებელთან კომუნიკაცია, სკოლის ადმინისტრაციასთან და ასე შემდეგ. სქემა იმდენად, ასე ვთქვათ, მოქნილია, რომ მე ვფიქრობ, რომ რაიმე დიდი რეზისტენცია, მით უმეტეს პედაგოგები, რომელიცაც დიდი პედაგოგიური სტაჟი გააჩნიათ და დღესაც მუშაობენ, სისტემაში არ შეექმნებათ პრობლემა, იმიტომ რომ სქემის ფარგლებში ძირითადი სამუშაო არის სკოლაში. არის სკოლაში და სქემის ფარგლებში ძალიან დიდი პასუხისგებლობა არის გადატანილი სკოლაზე, შიგნით შეფასებაზე, მუშაობაზე და მე ვფიქრობ, რომ პირიქით გამოცდილი მასწავლებლები, რომელიც დიდი ხანია უკვე სისტემაში არიან, მათ ექნებათ გარკვეული როლი სათამაშო. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს მათ არ შეეხება. გავითვალისწინეთ, რა თქმა უნდა. ამ მონიტორინგს ჩაატარებს გამოცდების ეროვნული ცენტრი, თუ თქვენს ცენტრს ეხება მხოლოდ ეს საგამოცდო სისტემა პედაგოგების? მოგესალმები პირველ რიგში, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ახალი სქემის მიხედვით ჩვენ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი დაგვევალა, რაზეც წლების განმავლობაში საუბრობდით, მართალი გითხრათ. ახსენეთ, გამოცდები და ნამდვილად პედაგოგებს ჩასაბარებელი ჰქონდათ საგამოცდო ტესტები, საგნობრივი ტესტები და პროფესიული უნარების, და როდესაც აი ამ სისტემისთვის, სასერტიფიკაციო სისტემისთვის მზადება დაიწყეთ, იმ თავითვე საუბრობდით, რომ ეს ბუნებრივი არ იქნება საკმარისი, აუცილებელი და მნიშვნელოვანი, მაგრამ სრულიად არასაკმარისი იმისათვის, რომ პედაგოგის ეს კომპლექსური პროფესია სათანადოდ შეაფასო. ძალიან მნიშვნელოვანია პედაგოგის შეფასება პრაქტიკული სამუშაოს დროს, ანუ საგაკვეთილო პროცესის დროს, და ეს კომპონენტი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი ბუნებრივი აკვდა, იმიტომ რომ ალბათ დამეთანხმებით შეიძლება იყოს ძალიან კარგი მათემატიკოსი ან ფიზიკოსი, მაგრამ გაკვეთილი ვერ ჩაატარო, კლასი ვერ მართო ელემენტარულად, მარტივად რო ვთქვათ. სწორედ ეს აკვდა და ძალიან მნიშვნელოვანი ხარვეზი ჰქონდა იმ სისტემას, რაც არსებობდა აქამდე. რა მექანიზმით უნდა გამოსწორდეს ეს ხარვეზი? აი, სწორედ ახალი სქემით არის უკვე, ასე ვთქვათ, დაევალა ჩვენს ცენტრს მოამზადოს ეს ნაწილიც, საკლასო დაკვირვების სისტემის შექმნა და დანერგვა, და აი ამ მიმართულებით მუშაობთ ძალიან ინტენსიურად. და ისე ვიმეორებ, ეს არის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი, იმიტომ რომ ეხლა ნებისმიერ გამოცდა იქნება, ტესტირება იქნება, შემოწმება იქნება, ბუნებრივია, ნებისმიერი ესეთი სისტემა შეუძლებელია იდეალური იყოს, მაგრამ მაქსიმალურად ეფექტიანი სისტემის შექმნა ნამდვილად ძალიან კარგია. და გულისხმობ რას, თუნდაც საკლასო დაკვირვების სისტემის შექმნისას ჩვენ რას ვისახავთ მიზნად? შევამოწმოთ, რამდენად შეუძლია პედაგოგს კარგი გაკვეთილის ჩატარება. თორე ის, რომ ის ყოველდღე ატარებს კარგ გაკვეთილს, ამის შემოწმება ბუნებრივია, არც ერთი სისტემით არ შეიძლება. მაგრამ ამისათვის უკვე იმ სქემაშივე არის განსაზღვრული ეგრეთ წოდებული შიდა შეფასების სისტემა, და ამას უკვე უნდა არეგულირებდეს და, ასე ვთქვათ, უძღვებოდეს თავად სკოლა, რომელიც გარანტი უნდა იყოს იმისა, რომ ადამიანი, რომელსაც პოტენციურად კარგი გაკვეთილის ჩატარება შეუძლია, მან ყოველდღიურად ესეთი კარგი გაკვეთილი ჩატარება. ამ ტესტებისთვის მზადება მოხდება თუ ჯერ ტესტების ჩატარება და მეორე დაისტება თქვა? სისტემა, მართალი გითხრათ, ჩვენ დღეს და გუშინ არ დაგვიწყე ამ მიმართულებით მუშაობა, იმიტომ რომ მას შემდეგ რაც თქვით და დავადასტურეთ, რომ აუცილებელია შევსება აი ამ კომპონენტით, ორი წლიანი ხევრის წინ დაახლოებით მოიპოვეთ მსოფლიო ბანკის ფინანსური მხარდაჭერა გრანტის სახით და დავიწყეთ ინტენსიური მუშაობა. და ალბათ დამეთანხმებით, როდესაც ქვეყანაში ამ მიმართულებით როგორ უნდა შეაფასო მასწავლებელი კლასში მუშაობისას, არანაირი გამოცდილება არ იყო, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბევრი გვესწავლა ამ მიმართულებით და გაგვეზიარებინა სხვა ქვეყნების გამოცდილება. სწორედ ეს პირველი ეტაპი უკვე გავიარეთ, ბუნებრივია უცხოელი კონსულტანტების დახმარებით იქნებოდა თუ დაუშვათ იმ ქვეყნების გამოცდილების გაზიარებით და შესწავლით, სადაც ეფექტურად მუშაობს აი ეს სისტემა.
და რა თქმა უნდა არის გულისხმება რაიმე სისტემის პირდაპირ გადმოტანა ჩვენს ქვეყანაში. ახლა ეს მეორე ეტაპი დაიწყო ჩვენთვის, ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც უკვე უნდა დავიწყოთ აპრობაციები და ყველა. ეს როგორ განხორციელდება ეს? აი, ერთი გაკვეთილის მაგალითია, რომ ამიყოთ. კი ბატონო, გეტყვით ამის შესახებაც. ახლა მარტივად რო გითხრათ, ორადორი ვარიანტია საკლასო დაკვირვების სისტემის თვალსაზრისით, რადგან ჩვენ მართალი გითხრათ, საქართველო მოვიარეთ მთლიანად და პედაგოგებს ხვდებოდით და დაუშვათ უზიარებდით ჩვენს ასე ვთქვათ გამოცდილებას. რა შევისწავლეთ ამ მიმართულებით? ორადორი გზა, ერთი არის ის, რომ ექსპერტი, კარგი ექსპერტი, მომზადებული ექსპერტი მიდის, გაკვეთილზე ესწრება პედაგოგს, აქვს დეტალურად გაწერილი ეგრეთ წოდებული რუბრიკა, ანუ შეფასების სქემა, მოდით ესე ვთქვათ, და ამის მიხედვით აფასებს. რამდენი ექსპერტი გვაქვს? მეორე, ნუ აი საკითხები ბუნებრივია. განვიხილეთ და ამიტომ ზუსტად იმ ოპტიმალურ ვერსიაზე ჩამოყალიბეთ, აი რომელსაც გაბუძებთ. და მეორე, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა გახლავთ ვიდეო გაკვეთილი ჩანაწერი, რომელსაც უკვე ასე ვთქვათ, წინასწარ მომზადებული ექსპერტები აფასებენ. მაგრამ ჩვენ ეს ასე არ წარმოვიდგინოთ, რომ ვიღაცა მივა სულიად მოულოდნელად პედაგოგთან გადაიღებს გაკვეთილს და წამოვა. ეს რა თქმა უნდა ესე არ იქნება პირველ რიგში, იმიტომ რომ პედაგოგებმა ძალიან კარგად იციან, შეიძლება ძალიან კარგი პედაგოგი იყოს, მაგრამ ერთი გაკვეთილი არ გამოუვიდეს ისეთი, როგორიც მას სურდა გამოსულიყო, ხო? ეს ბუნებრივია, ნებისმიერს, ვისაც პედაგოგიურ მოღვაწეობას და ერთ გაკვეთილზე დაყრდნობით არ მოხდება დასკვნის პაკეტი. აი ხა ესე მარტივად წარმოვიდგინოთ, ხა ბევრი დრო არა გვაქვს, ამიტომაც მინდა ძალიან მოკლედ შემოგთავაზოთ ის, რაზეც ფიქრობ და რაზეც მუშაობ. მოდით მაშინ სარეკლამო წრის შემდეგ განვაგრძოთ, უფრო ცუდად გვექნება ამის საშუალება, იმიტომ რომ ბევრი რაღაცა ამასთან მიგმული საკითხები მინდა კიდევ განვიხილოთ, თუ რამდენიმე წუთით შევიცვანეთ და დავწეროთ. შეკითხვა შემოერა ჩვენ ტელემაყურებლის რეკლამის დროს. ანუ ის მასთან რეგულებს ეხა არ მუშაობენ. მათ პედაგოგური განხო რა თქმა უნდა სტაჟი აქვს, განათლება აქვს და მათ თუ აქვს შესაძლებლობა რომ მიიღონ განათლება ტესტირებაში და დაუბრუნდნენ თქვა ტესტირებაში. რა შეეხება ეს? რა შეეხება ტესტირებას? საგნობრივი ტესტი თუ არის საუბარი? ეხლა საფხულში ჩატარდება არსებული პედაგოგებისთვის, ვინც სისტემაში არიან შესრულები, ხოლო შემდგომ უკვე ჩვენ წელიწადში ორჯერ გვაქვს ეს ტესტირება დაგეგმილი. ჩვეულებრივად ვინც არ არის მასწავლებელი, მას ეს შეიძლება რომ ჩააბაროს და შემდეგ უკვე ასევე სქემა რეგულირებს პროფესიაში შემოსვლის გზებს, რამდენიმე ალტერნატიულ გზას და მასწავლებლის სამსახურში აყვანის წესსაც გვაძლევს. ამიტომ ჩვეულებრივად ამ პროცედურების გავლით შეუძლია მასწავლებელს რომ შემდეს უკვე პროცესში. ეს ზოგჯერ მოგვისმენენ ხო პედაგოგებისგან, თქვა აი ამ გამიშვეს აკლიდან და არ შეცდომა იყოს. აი ასეთ ხალხთან თუ გაგვთ, აი ხო მოდიან და თქვა განეხილათ თუ არა მათი, ხო ყოფილა ეგეთ ბევრი შემთხვევები, რომ ზოგჯერ ბავშვებს შემთხვევები პედაგოგების უსამართლო სკოლიდან გაშვების ყოფილა. ჩვენ სპეციალური კომისიაც გვაქვს სამინისტროში შექმნილი, რომელიც შედგება სხვადასხვა უწყებებისგან, სწორედ ამ კომისიამ ახლახანს დაასრულა მუშაობა და ჩვენ მაისში ვეგმავთ კონფერენციის ჩატარებას, სადაც გამოვიტანთ და ვისაუბრებთ იმ სისტემურ დარღვევებზე, რომელსაც ადგილი ჰქონდა წინა წლებში. ამიტომ ზოგადად რა თქმა უნდა მუშაობდა ძალიან ბევრი ასეთი განთავისუფლებული პედაგოგი ჩვენ შევაბრუნეთ სისტემაში და არის ამისი მექანიზმები და საშუალება, მაგრამ ეს არის ასე ვთქვათ მიმდინარე პროცესი და მიმყვებით და რა თქმა უნდა წესების და კანონის დაცვით. მონიტორინგს რომ დავუბრუნდეთ, საუბარი გავწყვიტეთ ვიდეო გაკვეთილებზე და საუბრობთ იმაზე, რომ ეს იქნება ნებაყოფლობითი და წინასწარ შეთანხმებული პედაგოგი. ბატონო, აი წარმოვიდგინოთ, თითოეული სკოლა, ამ სკოლაში ერთი კლასი არის აღჭურვილი შესაბამისი ტექნიკით, ვიდეო ტექნიკით. და ამ შემთხვევაში უკვე სკოლის დირექცია ადგენს გრაფიკს თავისი პედაგოგებისა და აძლევს შესაძლებლობას თითოეულ პედაგოგს აი ამ კლასში ჩაატაროს გაკვეთილები გარკვეული პერიოდით. ეს იქნება ერთი კვირა, 10 დღე, ანუ აქ არის საუბარი იმაზე, რომ მასწავლებელი რამდენიმე გაკვეთილს ატარებს და ეს რამდენიმე გაკვეთილი იწერება. წარმოვიდგინოთ 10 დღის განმავლობაში, შეიძლება რიგ შემთხვევაში 2 კვირის განმავლობაში. შემდეგ უკვე პედაგოგი თავად ნახულობს ამ ვიდეო ჩანაწერებს და თავად ვიღებს გადაწყვეტილებას, აი ამ 10 დღის განმავლობაში რაც ჩაიწერა გაკვეთილები, რომელ გაკვეთილს რა გზავნის შესაფასებლად. აქაც ერთი გაკვეთილი არის გზავნება შესაფასებლად, 23 გაკვეთილს ამოარჩევს
თავისი შეხედულების მიხედვით და მხოლოდ და მხოლოდ რაც ყველაზე მთავარია არ იქნება მხოლოდ და მხოლოდ ჩანაწერი და ამისი შეფასება მან აუცილებლად უნდა წარმოადგინოს საგაკვეთილო გეგმა და ეგრეთ წოდებული რეფლექსიის დოკუმენტი ანუ დოკუმენტი სადაც ის აღწერს რომ მე მქონდა საგაკვეთილო გეგმა ესეთი მაგრამ გარკვეული მიზეზის გამო აი ეს გეგმა ბოლომდე ვერ შევასრულე ეს ბუნებრივია ცხადი იმიტომ რომ ცოცხალი პროცესია გაკვეთილი და შეიძლება კონკრეტული მიზეზის გამო მაინტერესებს რამდენად აისახება პედაგოგის კვალიფიკაციის შეფასებას და თქვა მოსწავლეთა აკადემიური მოსწრება იმიტომ რომ ჩვენ გაგვიგია შემთხვევები რომ თქვა მასწავლებლები ჩიოდნენ რომ თქვა ერთ კლას მთლიანად საშემოდგომო გამოყვა და რატომ მოხდა ეს ხო ამას თუ აქვს მნიშვნელობა? რა ნიშნებიყავთ მოგესალმებით? ეს სქემა, რაზედაც ჩვენ საუბრობთ და ჩვენ საუბრობთ მასწავლებელზე, მაგრამ რეალურად ეს სქემა შექმნილია და სისტემა იმისთვის, რომ გაუმჯობესდეს მოსწავლის სასწავლო შედეგები. მოსწავლის სასწავლო შედეგები იზომება სხვადასხვანაირად. იზომება როგორც ადგილობრივად საქართველოს დონეზე და ამას კაბუტონი მაეს უწყება ასრულებს, ასევე იზომება საერთაშორისო კვლევების საფუძველზე. ამიტომ ეს კიდევ ცალკე კომპონენტია და ცალკე მუშაობს. რაც შეეხება თვითონ სქემაში როგორ ხდება მოსწავლის შედეგების გაზომვა, რა თქმა უნდა ეს დამოკიდებული არის პედაგოგზე, პედაგოგის კვალიფიკაციაზე და ჩვენ ფიქრობთ, რომ პედაგოგის კვალიფიკაციაზე ზრუნვით და მისი პროფესიული განვითარებით უფრო გაუმჯობესდება მოსწავლის შედეგები. მათი აქტივობები, რაშიდან ჩართულები იქნებიან შეფასების მექანიზმები და ყველაფერი დაგეგმილია ისე, რომ პირდაპირ არის კავშირი მოსწავლის სწავლის შედეგების გაზრდასთან. ასევე ერთ დავამატებდი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც საუბრობთ სახელმწიფოს მიერ გარე დაკვირვებაზე და მონიტორინგზე, ჩვენ არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ამას აკეთებს მხოლოდ სახელმწიფო. გარე შეფასება ხდება მეორე კარიერულ საფეხურზე. სადაც უკვე ცოტა უფრო უკეთესად მომზადებული მასწავლებელი. მანამდე სკოლა თვითონ ახორციელებს ზუსტად იგივე წესით შიდა საკლასო შეფასებას. ანუ მასწავლებელი თავიდანვე ჯერ სკოლის შიდა შეფასებებით და მასშიდა შეფასების ჯგუფები ახორციელებენ იგივე შეფასების ინსტრუმენტით, სტანდარტიზირებული ინსტრუმენტით, რუბრიკებით, როგორც ზუსტად გამოიყენებს შემდეგ კალოტონი მაიას უწყება. ანუ ეს არის თანამიმდევრული ნაბიჯები, შიდა შეფასებები და ზუსტად ანალოგიურად სახელმწიფო მოსმერ ერთჯერადი დაკვირვება რომ ერთი რომ ნახოთ რამდენად სწორედ შიგნით სკოლა აფასებს და პროცედურებს ახორციელებს და მეორე რამდენად უნარიანია რა თქმა უნდა ალბათ მოტივაციაზე საუბრობთ ალბათ ეს ერთ-ერთი უმთავრესი კითხვა იქნება ნუ ბჭყალებში რომ ვთქვათ ეს ერთგვარი კონკურსია ხო ვთქვათ მასწავლებლებს შორისაც ვინ დადებს ასე უკეთეს შედეგს გაკვეთილის წარმართვის თვალსაზრისით რაზე აისახება შემდეგ ეს მოტივაცია იქნება ხელფასის გაზრდა ვთქვათ რა თქმა უნდა გამორჩეული პედაგოგებისთვის თუ არა აქ არის როგორც სტატუსურად ასე ვთქვათ მასწავლებლის წინსვლა და პროფესიის პრესტიჟი, რაც დაკარგული ქონდა ამდენი წლის განმავლობაში და დღესაც პრობლემას წარმოადგენს მასწავლებლის სტატუსი და პროფესიის პრესტიჟულობა. ერთი არის ეს мотиваცია, რომელიც ნელ-ნელა მასწავლებლის კარიერულად, ასე ვთქვათ, წინ წაწევს და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი მე დასაწყისში თქვი, ეს არის სახელმწიფო мотиваცია და მონეტარული мотиваცია. რა არის ჩადებული ამ გეგმაში? ჩადებული არის ჩვენ 2015 წელს უკვე აკადემიური წლიდან დაიწყება ეს სისტემა ერთიანად მუშავდება. საბუზო ხელფასის ზრდაში გვექნება დაახლოებით 17%-იანი ზრდა და შემდეგ უკვე დიფერენცირებული საფეხურების მიხედვით. სწორედ იმიტომ, რომ ეს იყოს ასე ვთქვათ мотиваციასთან კავშირში 2016 წლის აპრილში არის მეორე ზრდა უკვე განსახორციელებელი და ეს არის კიდევ 17%, ანუ ჯამში საბაზო ხელფასს კიდევ 34%-ით ჩვენ გავზრდით, მაგრამ მნიშვნელოვნად საბაზო ეხება ყველას, ყველას. ხოლო დიფერენცირებული შემდეგ საფეხურების მიხედვით უკვე სხვაობა ბევრად მნიშვნელოვანია ვიდრე საბაზოსი. ჩვენ ფიქრობთ, რომ 2016 წლის აპრილში, როდესაც მეორე ზრდას განვხორციელებთ ცელებთ უკვე მასწავლებლის საშუალო ხელფასი იქნება 700-800 ლარი, რაც არის უკვე სახელმწიფოში არსებული საშუალო ანაზღაურება და რომელსაც დღეს პედაგოგის ხელფასი ჩამოუვარდება. მაგრამ იქნება ბევრად მაღალანაზღაურებადი მასწავლებელიც, მაგრამ
ნაკლები კონტინგენტი იქნება ამაზე უფრო მცირე ანაცხაურებად. კომპეტენტ თამა, რამდენად შედის მასწავლებლის შეფასების კრიტერიუმში, ვთქვათ, ურთიერთობების მართვა კლასში? ჩვენ ცოტა ხნის წინ ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა და თითქოს საუბრობ 11 წლის ბავშვისთვის კვლევაზე, რომ თითქოს ეს იყო რაღაც სასკოლო ბულინგის. არა, ეს ძალიან დიდი ბოდიში და ხო, კარგი არის, რომ დასვით ნამდვილად ეს შეკითხვა, იმიტომ რომ რასაც დღეს ახლა მედია სივრცეში ვისმენთ ჩვენ, სწორედ უნდა გაიგოს უყველო. ყველაზე დიდი ბულინგი არის ის, რა ინფორმაციაც გავიდა, ეს არის პირდაპირი ზეწოლა. პირდაპირი, აი ამას ვამბობ. აი ეს არის, აი ეს არის პირდაპირი ზეწოლა და მართლა ბულინგი როგორც ბავშვებზე, ისე მასწავლებლებზე. რა მოხდა რეალურად დადგინდება? იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საფრთხილო თემა. ჩვენ თუ გადავიტანთ აქცენტს და ვიტყვით, რომ სკოლაში მოხდა რაღაც, რომლის თანამონაწილეც იყო მასწავლებელი, ამით უმეტეს ბავშვი, ეს ნიშნავს, რომ ისინი მიიღებენ ისეთ ზეწოლას უკვე საზოგადოების მხრიდან, რომ აქ ბევრად სავალალო შედეგი დაგვიდგება და ჩვენ უკვე მოგმართა სკოლამ, რომ იმ ბავშვებს დღეს, რომლებსაც აქცენტი იყო გადატანილი, უთხრეს ეს და ფსიქოლოგიურ დახმარებას ითხოვენ, რასაც რა თქმა უნდა ჩვენ მივაწვდით და ხვალ მიდის ფსიქოლოგების ჯგუფი ამ ადგილას, მაგრამ ამ თემის ასე გაშუქება, ეს არის მართლა იმ ადამიანების და იმ ბავშვების უფლების დარღვევა, რომელსაც ასე თქვა ხელი გაიშვირეს. პირველი დღიდანვე დავიწყეთ ამის ძიება და ამას სანამ არ გამოვიციებთ ბოლომდე, იმიტომ რომ ფსიქოლოგებთან კონსულტაციით, ექიმებთან კონსულტაციით, ამასაკში სუიციდი ასეთი მიზეზის გამო, ეს არის არ ვიცი როგორი გამონაკლისი. აქ ბევრი თემა უკავშირდება თვითონ ბავშვის ცხოვრებას, მის ოჯახს, იქ არსებულ პრობლემებს. ამიტომ ასეთი დასკვნების გაკეთება და მით უმეტეს სახალხოდ ასეთ თემებზე საუბარი არის განაკუთვნილი დირექტორმა თვითონ განაცხადა ის დირექტორის მოადგილემ უკაცრავად, რომ ამ ბავშვებმა უთხრეს მას ის, რაც უთხრეს და ამის შემდეგ მოხდა ეს. ანუ ეს ხდებით ახლა საინფორმაციო საშუალებები, მე საიტები ყველა საიტმა დაწერა და მე აგორდა ეს. კიდევ ერთხელ აი ეს არის მართლა შეიძლება დავარქვათ უმორჩილესი თხოვნა და მხოლოდ იმის გამო, რომ არ მივიღოთ კიდევ უფრო ცუდი შედეგები. ეს მიზეზი არ არის რეალური მიზეზი, რატომაც შეიძლებოდა რომ ასეთი ფაქტი დამხდარა. კარგი, მოდი, მაშინ განვაზოგადოთ იმ თემას. ჯობია ზოგადად ვისაუბროთ, იმიტომ რომ მე შემიძლია გითხრათ, როგორი არის დღეს სტატისტიკა, სკოლაში დარღვევების, დისციპლინის, ბულინგი და ასე შემდეგ, რომელიც არის ბევრად შემცირებული, მაგრამ დღეს ახლა ეს სტატისტიკა ამ кейსთან შესაძლებლად არის არარელევანტური. მე ვერ ვისაუბრებ სტატისტიკაზე და ვერ ვიტყვი, რომ უკეთესი მდგომარეობა გვაქვს, რაც გვაქვს რეალურად, მაგრამ ეს არ იქნება ამის საპირწონე, იმიტომ რომ აქ რაც მოხდა, ამას შეიძლება ძალიან ყურადღებით გამოძიება და ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ იმ ბავშვებთან და პედაგოგებთან, რომლებიც დღეს იმყოფებიან ზეწოლის სკოლაში. კარგი, მაშინ განვაზოგადოთ, როგორ უნდა რეაგირებდეს კარგი პედაგოგი, როდესაც სკოლაში ხდება და საკუთარ კლასში ასეთ შემთხვევას, მაგალითად, ზუსტად ჩვენი კოლეგა ყვებოდა იმ დღეს, რომ რაღაც ბავშვებმა თანაკლასას გაუტეხეს Facebook-ი, დასცინეს და ასე და ასე შემდეგ. შემდეგ გადაიყვანეს სხვა სკოლაში ეს ბავშვი, რეალურად ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ იყო. ამ დროს რას აკეთებს სკოლა, მასწავლებელი და ზოგადად სისტემა? რა თქმა უნდა, სკოლა არის აბსოლუტურად პასუხისგებელი, რომ სკოლაში იყოს უსაფრთხო საგანმანათლებლო გარემო, არა მხოლოდ ფიზიკური, არამედ ემოციურიც. თქვენ იცით, რომ დიდი ცვლილებები განხორციელდა მანდატური სამსახურში და დღეს მანდატური და სკოლა მუშაობს ერთად ამ უსაფრთხო გარემოში. როგორც ამბობენ, ამას შედეგი გამოიღო. ამან გამოიღო, კი, ნამდვილად დიდი შედეგი და ამასთან დაერთო ის ფსიქოლოგიური ცენტრები, რომელიც მუშაობს და თქვენ წარმოდგენა არ აქვთ, რამდენი მომხმარებელი ყავს აი ამ ასე ვთქვათ. ბავშვები აკითხავენ სკოლაში? ბავშვებიც აკითხავენ, მშობელიც, მასწავლებელიც და ზოგადად ჩვენ უნდა ვიცოდეთ და ყველამაც იცის, რომ ფსიქოლოგიური მომსახურება სხვა თუ არაფერი ძალიან ძვირი სიამოვნებაა. როდესაც ეს არის ხელმისაწვდომი ისეთი ფართო საზოგადოებისთვის და კონტინგენტისთვის, როგორიც დღეს ჩვენ სკოლაში გვყავს, ეს არის ძალიან დიდი საშველი ამ ადამიანებისათვის, როგორც ბავშვისთვის, მის მშობლისთვის, პედაგოგისთვის და ზოგადად. ეს სისტემა მუშაობს, ამუშავდა, ჩამოყალიბდა და ამის შედეგებიც უკვე ასე თქო თვალსაჩინო. რა თქმა უნდა, აქ მთელი სისტემა არის რეფერირების აწყობილი, როგორც მუშაობს და როგორც ეს უნდა ხდებოდეს და როგორც ხდება. მაგრამ კიდევ ერთხელ, სტატისტიკა, რომელიც ბევრად უკეთესი გვაქვს დღეს და მართლა რაღაც მომენტში მეამაყება,
ამ შემთხვევის საპირწონე ვერ იქნება, იმიტომ რომ აქ რაც მოხდა, ეს არ არის სტატისტიკის ნაწილი. აქ ვერავინ ვერაფერში თავს ვერ გამართლებს, სანამ არ გვეცოდინება რა მიიყვანა ეს ბავშვი და ზოგადად ისიც გაგვაფრთხილეს ჩვენ ექიმო ფსიქოლოგებმა, რომ ახალგაზრდა ბავშვების და მეთუმეტეს მოზარდების თვისიზე ასე არ უნდა ვისაუბროთ. ამიტომ ძალიან რთული, კომპლექსური თემაა, ჭირდება გულისხურით მიდევნება, რომ პრევენციაც მოხდეს. ხო, შეიძლება მხოლოდ აი პრევენცია. აი პრევენცია ხდება, რაღაც უფრო რაღაცა უფრო რა თქმა უნდა, უფრო საფუძვლიანად და პრევენცია, რომელიც ხორციელდება, იმაშიც უნდა ჩავიხედოთ, ეს იყო არასრულფასოვანი პრევენციის გამო თუ კიდევ რაღაცა სხვა განაპირობა ამა თუ იმ ასე თქვა შედეგის დადგომა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ტელევიზიაც, საზოგადოებაც ჩვენც უნდა შევთანხმდეთ და უნდა ვიყოთ უფრო სიღრმისეულები და უნდა ჩავიხედოთ დეტალებს. ეგეთ ბავშვი რა გამოვლენს სკოლებში შეიძლება? სხვანაირად არ შეიძლება. ამა სკოლა აქამდე კარგად ახერხებდა და ასეთი შემთხვევა არ გქონია, მაგრამ ესეთი რაღაცებიც როგორც ჩანს 1000 ერთხელ, მაგრამ ეს ჩვენთან არ არის უფრესი ყველგანება. სკოლები ძალიან ისეთი. მე არ ვფიქრობ, რომ ეს ერთეულ შემთხვევაზე, ერთეულ შემთხვევასაც კი არ უნდა მივაქციოთ სათანადო ყურადღება. ეს არის ტრაგედია. იქ არის ტრაგედია ოჯახშიც, სკოლაშიც და ამიტომ ჩვენ ახლა არ უნდა გავაკეთოთ ისე, რომ ის ადამიანები, რომელიც შეიძლება აი ამის გამო დაზარალდნენ, არ უნდა დაუშვათ ჩვენ ეს, უნდა ვიყოთ ძალიან ყურადღებიანები. კითხვა და შემდეგ მინისტრის რა თქმა უნდა დაკავშირებით. პირველი დღიდან ამაზე მუშაობთ და ვიკვლევთ და აუცილებლად მივიღებთ იმ ზომებს, რაც საჭიროა. ამიტომ ძალიან ფრთხილად ჩემი უმორჩილესი თხოვნაა ყველასადმი პატარა ბავშვებს. პედაგოგებს რომ დაუბრუნდეთ, მე მგონი არ გვითქვამს ზუსტად აი როდის შეიძლება დაიწყოს ეტაპები. ახსენეთ რომ ამ წლიდან სექტემბრიდან კი ქალბატონ მაიაც გეგმის შესახებ მოგახსენეთ. ჩვენ ნაწილს რაც ეხება გარე შეფასებას. მართალი გითხრათ დაწყებული გვაქვს. დაწყებული გვაქვს და დავიწყეთ პირდაპირ აი ამ შეხვედრებით პედაგოგებთან, სადაც ესეთი აქტიური თანამშრომლობა შევთავაზეთ. კონკრეტული თანამშრომლობა შევთავაზეთ ჩვენს პედაგოგებს, იმიტომ რომ მართლაც გულწრფელად ჩვენ გვინდა ისეთი სისტემის შექმნა, რომელიც შეიქმნება არაერთი კონკრეტული ორგანიზაციის მიერ, არამედ პედაგოგების ძალიან აქტიური ჩართულობით და საბოლოო ჯამში ისეთი სისტემის მიღება გვინდა, რომელიც პირველ რიგში მათთვის იქნება მისაღები. ჩვენ არ გვინდა პედაგოგებს გაუჩინოთ განცდა, რომ მათ კიდევ რაღაცა მომზადება ჭირდებათ ამ ახალი სისტემისთვის, რაღაცა ზედმეტი ძალისხმევა. ეს არის საუბარი იმაზე, რასაც ისინი ყოველდღურად აკეთებენ. ჩვეულებრივ მათგან ვისწავლეს ტერმინი მუშა გაკვეთილზეა საუბარი, რომელსაც ჩვეულებრივ ყოველ დღე ისინი ატარებენ. და სტრესის მოხსნაც ძალიან მნიშვნელოვანია და იმიტომ საუბრობ იმაზე, რომ საკუთარ სკოლაში, საკუთარ კლასში გარკვეული პერიოდის განმავლობაში ატარებს ჩვეულებრივ გაკვეთილებს ელემენტარულად, თვითონ იღებს მეორე გადაწყვეტილებას შემოგთავაზოს მისი აზრით საუკეთესო 2-3. და რაც ყველაზე მთავარია, პირველი ეტაპი გულისხმობს ეგრეთ წოდებული მოხალისე მასწავლებლების ჩართულობას აი ამ პროცესის რეჟიმში. ნამდვილად ძალიან გჭირდება მასალა იმისათვის, რომ შემდეგ აი ეს რუბრიკები, რომლითაც შემდეგ მოხდება შეფასება, იყოს მაქსიმალურად დახვეწილი და აქედან გამომდინარე აი ესეთი მუშა გაკვეთილის ვიდეო ჩანაწერები გჭირდება. თუნდაც კუსტარული ფორმით და არა იმ ტექნიკით, რომელსაც შემდგომში გამოვიყენებთ. და ჩვენი შეთავაზება სწორედ ეს იყო, ვისაც დაუშვათ სურვილი აქვს თავად საქართველოს მაგ. არა, ჩვენ თვითონ უზრუნველყოფთ ჩავდივართ და ვიღებთ. ვიღებთ, მაგრამ ნება მოგცეს რომ მივიდეთ და მათი გაკვეთილი გადაიღოთ. სამაგიეროდ მათთვის მართლაც სერიოზული ასე ვთქვათ შეთავაზება. ეს ავტომატურ ზოგი კამერას ცოტა იბოჭება და მოხალისე პედაგოგებს ჩვენ ვეუბნებით, რომ ჯერ კონფიდენციალურია ეს ყველაფერი. და იმ საჩვენებლად აღიდება ჩვენი გამოცდილება. მე მგონი აქ გაჩნდა განცდა, რომ ვიღაც მივა ვიდეო კამერა. არა, არა, ეს გადაუდო. არავინ არ მიდის, ეს არის თვითონ იმ სკოლაში დამონტაჟებული. წარმოვიდგინეთ ერთი ოთახი, სადაც შეგვიძლია სამოდელო გაკვეთილები ატარო. ხო, ხო, მე მინდა შევაჭარო, სამოდელო სწორედ არ გჭირდება. აქ მუშა გაკვეთილებია საუბარი. ხო, მუშა გაკვეთილები უბრალოდ სადაც ამის გაკეთება შეიძლება. ერთი კითხვა მინდა დავსვა. აი ფიზკულტურის მასწავლებელი ახსენე მგონი გვანცა ადრე. აი სპორტის
გასწავლების კუთხეში რა ხდება? ამაზე ვთქვათ რა ფიქრი. არა, იმიტომ რომ დაამიშოვანე ხო? ბიცეფსებს შეუფასებ. არა, მარტო ბიცეფსი არ არის სპორტი და აი ეგ სტერიოტიპი და ასლაპარაკო. რა თქმა უნდა, სპორტის მასწავლებელიც, მუსიკის მასწავლებელიც და ასე შემდეგ ჩართულები არიან სქემაში, მათვისაც არის პროფესიული განვითარების, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივად ის საერთო სქემა, რომელშიც ყველა მასწავლებლები არიან ჩართულები. ეხლა მუშავდება სწორედ სატესტო ნაწილიც ფიზკულტურის მასწავლებლებისთვის და მუსიკის მასწავლებლებისთვის, რომელიც უკვე ახალი წინ, ანუ ზამთარში რომ ტესტირება გაიმართება, იქიდან უკვე ჩაერთვებიან და ზოგადად ყველა მასწავლებელმა აუცილებელი კიდე უნდა ვახსენოთ არაქართულენოვანი სკოლები და პედაგოგები. მათი სატესტო გამოცდის ნაწილიც ახლა მუშავდება და მათი ასე ვთქვათ ის დრო, რომელიც თითოეულ მასწავლებელს ქიმის ფარგლებში აქვს მიცემული პროფესიული განვითარებისთვის, მათი დრო ისათვლა დაიწყება სწორედ მას შემდეგ, რაც ეს ტესტები დაიდება და ჩაერთვებიან ესენი სქემაში. ამიტომ ამ კუთხითაც ჩამოყალიბებულები ვართ როგორც და რა, რომ ბევრი ადამიანის ინტერესია მათ შორის, რომ ეს პროექტი კარგად შედგეს, მათ შორის პროექტს ალბათ მასწავლებლების და მშობლების აუცილებლად, რომ მშობლების განათლების პროგრამაც იწყება, ეს ჩვენ რომელიც დავაანონსეთ, ძალიან ინტენსიური და ძალიან შინაარსიანი და საინტერესო, ამიტომ მშობლებსაც უკვე ჩავთავთ ჩვენ ამ საგანმანათლებლო პროცესში. აი, ვერცუთამდე დაგჩადა. თქვენ საყოველთაო მასწავლებელს რითი და გამახსოვდა, შეგიძლიათ თქვა? უცებ რა კრიტერიუმები? აი, უცებ. პირველ რიგში ეს არის დამოკიდებულება მოსწავლეებისადმი, იმიტომ რომ ყველაზე დამახსოვრებადი არის კურიოზები, რომელიც სულ გახსოვს და არ გავიწყდება, ეს ძალიან კარგია, მაგრამ პირველ რიგში დამოკიდებულება მოსწავლეებისადმი. ხო, ხალხო, ო, ეხა უცბად გამახსენდა, მართალი გითხრათ, ორს გამოვყოფდი, იმიტომ რომ ზევრი გიგოხდო სამწუხაროდ. ინტერნეტ ქართულის მასწავლებელი მამუკა უჩიგავას ფანტასტიკური დაკვეთილი ჰქონდა საოცარი. სულიად არაორდინალური, ისე რომ მთელი კლასი ვიყავი ჩართული და ძალიან მიყვარდა ამ პროექტსა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. და საინტერესო იყო. გესტუმრობა.